მნიშვნელოვანია რა, რაც არ უნდა იყოს, როგორ გეკადოთ. 51 ნომერი განსაკუთრებით. არჩევანი მაღაზი გვაქვს თავისთავად. და იყოს მრავალი ის რამდენიმე ადამიანი რაღაცა მართალია, მაგრამ მაგხრი მართალი ხარ და არ არის ისტორი ერთი ადამიანი. იძულებული ხარ შემოხვაზე. მე დიდი სიხარულით ველოდები კაი მომავალს. ძალიან კარგი კანდიდატია, ჩემხეში გაზრდილია, ჩემი შვილის ტრუსიკის მეგობარია და დიდი მედები მაქვს. ერთი იყოს და წესიერი იყოს გვირჩევნია. იმედები მაქვს მაგისი რომ მიხედავ სოფელსაც და რაიონსაც. ეს არ არის კარგი. უნდა იყოს კონკურსი რაღაცა მოწყენილობასავით და არის ეს კარგი იქნებოდა რომ რამოდენიმე კანდიდატურა ყოფილიყო რა. მაგრამ რა ხნათ ახლა ეგ არის ერთია და კარგი არჩევნები და შეცვალოს გენაცალი უნდა იყოს უფროსი სოფელშიც რაიონშიც ეკუთნის რა იყოს. ეს კანდიდატი ასე ყოფილიო ჯერ ეს არის მარტოა ჩვენც ამას მიყვევი ჩულობა ერთი კანდიდატი რა ყოფილიყო დაფიქრდებოდი თარჩო დაფიქრდებოდი ვინც კარგი იყო იმას ავირჩიე მოლოდინი გვაქვს უკეთესი ავირჩიეთ ახალგაზრდა ვაჟკაცი სოფლის მოყვარული და გამრჯე და შრომელი სოფლის კეთილდღეობისთვის ზრუნავს რაც მთავარია მაგის მოლოდინი გვაქვს რო უკეთესობისკენ უფრო წავა სოფელი.